მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავართ ნინია. ყველა ჩემ გამომწერს მივესალმები. დღეს გვექნება ასეთი თემა. უძლიერესი, ანუ ბუმერანგი ბუმერანგზე. 3 ვარიანტი იქნება მეგობრებო. და თავიდანვე გეუბნებით ძალიან ძიმე ენერგეტიკა გრძნობ, ესე იგი ძლივს ვთქავ. ბევრს ესე იგი სასიცოცხლო ჩაკრები გაქვთ ჩაკეტილი, შეიძლება ახლებს, ახალ გამომწერებს და უკვე ვიცი რომ ჩაკრები გაქვთ ჩაკეტილი და გასაწმენდი გაქვთ. მოკლედ აქ გააქტიურებულია უკვე რაც საჭიროა, როგორც საჭიროა. თეთრი სანთელი გვიცავს ეკრანს გარეთ არის, ეს შავი სანთელი ამოდის. და ამას გავააქტიურებ თქვენთან ერთად მეგობრებო, თეთრი სანთლიდან, რა თქმა უნდა, დაცვებით და რომ ბუმერანგი წავიდეს მომენტალურად წავიდეს ბუმერანგი. ეხლა დავიწყებ მე უკვე ეკრანს გარეთაც არის გააქტიურებული ისეთი სიტუაციები, რაც არ ჩანს მეგობრებო, არ ინერვიულოთ მაგაზე. მოკლედ დავიწყეთ. გრძნობ რომ ეხლა რომ 2025 წელია უკვე გრძნობ რომ ძალიან გააქტიურდნენ ეს ოხერი მტრები. რაც ამოვა, რასაც ვისაუბრებ, მომენტალურად ბუმერანგით მიუვათ უკან. ესეთი დატვირთვა მაქვს დღეს. სტუმრებო, გამოიწერეთ ჩემი არხი, იმიტომ რომ ჩემი რიტუალები და გაშლები მხოლოდ ჩემი გამომწერებისთვის მაქვს. დავიწყეთ რა ხდება. პირველი ვარიანტი ჩანს ხომ? კი. 6-იანი პენტაკლები პირდაპირ ფულზე, გაქვთ დარტყმა, 2-იანი ხმლები თურთ გენაცვალე და პაჟი ამოვიდა კვერთხების. ესე იგი ახალი განახლებული აქვს ვიღაცას, აქ მტერს, თქვენ მტერს, ფულზე გქონდათ დარტყმა გაკეთებული და ახალი განახლებული აქვს გენაცვალე, ეთყობა ზის და იმეორებს, გადმოვარდა კარტი თვითონ 10-იანი ხმლები, თქვენ ავადმყოფობაზე აქვს გაკეთებული, რომ იტიროთ, ინერვიულოთ, გზებზე ესე იგი ან გზებზე ხარჯოთ უაზრო სიარულით წინ და უკან თანხები, აი ამაზე გაქვთ დარტყმა, პირველი ვარიანტი. მეფე ხმლები ამოდის, ეს მოდის მამაკაციდან, ან წარსული ურთიერთობიდან, ან სამსახური, შეიძლება იყოს სამსახურიდანაც გამომდინარე არ გამოვრიცხავ, ასევე მეფე პენტაკლი და ხმლები მეფე ერთად დაჯდნენ. განახლებულია ეს ყველაფერი, ხედავთ თქვენ რებს აკეთებენ, ასევე 10-იანი ხმლები ამოდის, 7-იანი თასები ემოციებზე გარტყავენ, მიხვდით, ემოციებზე გარტყავენ. რა თქმა უნდა, ეხა მიწიერებას რო შეეხები, მე ემოციურადაც ინერვიულებ ადამიანი ხო, თავისთავად. და თვლიან ჩათვალეს ჩემო-კარგებო, რომ ესე იგი თქვენ ეს სამსჯავრო ამოვიდა, რომ ეს გეკუთვნით, ვიღაცა ქალისგან ამოდის, ქალი, ისევ ქალი დაფიქსირდა. 7-იანი კვერთხები, რომ ესე იგი ბრძოლის უნარი დაკარგოთ, ჯანმრთელობა დაკარგოთ. და ასევე შეგრძნება დაკარგოთ დროის, მიხვდით, რომ ვერ დააბალანსოთ, როდის დღეა, როდის ღამეა, გონებასაც გირევენ გენაცვალე, გასაგებია.
ნუ ამოდის 6-იანი ხმლები, ამოდის დედოფალი პენტაკლები, ამოდის ხო ვთქვია რა, აი ისევ ამოდის რომ ვერ გაიგოთ, როდის რა გააკეთოთ, წრეში წრიული მაგია გაქვთ აქ ბევრს გაკეთებული, წრიული, ზაკალცოვკას ეძახიან გენაცვალე. ასევე 3-იანი ხმლები, ურთიერთობაში ჩარევა, აქ არ არის მხოლოდ აუცილებელი კი არა, მხოლოდ სიყვარულში ჩაერივნონ, ნუ ოჯახურ ურთიერთობაში, დედაშვილური და ასე შემდეგ, ნათესაური. და აქაც განახლებაა, ესე იგი 2005 წელს ხო ვთქვი, თუ ისევ განახლება, აი ტუზი თასები, მოკლედ რომ ესე იგი ვერ წახვიდეთ წინ ცხოვრებაში და ის ნაბიჯები ერთი რო გადადგათ და 5 უკან რომ დაიხიოთ, ესეთი სიტუაცია გაქვთ პირველი ვარიანტი. ხო, ამოდის კიდე ეშმაკი ამოდის, რა თქმა უნდა, ტოქსიკური ურთიერთობა, რა თქმა უნდა, სპეციალურად ხელოვნურად ჩარეულია ადამიანი, ამოდის კიდე 10-იანი, აი სიმდიდრეზე, ბარაქაზე, ფულზე გაქვთ გაკეთებული, შეიძლება ვინმეს დაწყევლილი გაქვთ ფულზე, დაწყევლილი გაქვთ სახლი ან კორპუსი, ან გაყიდვა გინდათ, ან ყიდვა გინდათ და ფულთან დაკავშირებით, ესე იგი ბარაქა რო არ შემოგივიდეთ, ვერ იშოვოთ, იწვალოთ, 7-იანი ხმლები, ნუ აი სულიერი განადგურება, კარგად უმუშავიათ და აი მზე მოკლედ ნაბიჯები რო ვერ გადაადგათ, მზე ხო ანათებს, ცხელია, ასევე სიყვარული, ურთიერთობა, აი ყველაფერში რო ინერვიულოთ, მიხვდით? ბიზნესშიც რომ არ გამოგივიდეთ არაფერი. და ეს ჯანმრთელობაზეც დაგარტყეს, ხა ფულზე და ჯანმრთელობაზე ერთად აკეთებენ ნეგატივს, იმიტომ რომ მიწიერი სიტუაციაა, ხო? და მარტო რო დარჩეთ, აი დამხმარეც რო არ ყავდეთ და რო ვერ გაიგოთ, როგორ განაგრძოთ საქმე. გასაგებია. ხო, ესე იგი ეშმაკი და სიკვდილის ანგელოზი ერთად დაჯდნენ, მეგობრებო, აქ ვიღაცამ ეცადა რომ დაგისრულეს ურთიერთობა, სიცოცხლე ლამის და აქ გაკეთებულია სიკვდილის ჯადოც, არა მარტო სასაფლაოზე, არამედ სიკვდილის ჯადოა აქ გაკეთებული გენაცვალე. რა თქმა უნდა, აი რაინდი ამოდის თასების კი, ან ბიჭზე, დედაშვილზე, ოჯახზე, ან ახალგაზრდა ენერგეტიკის ბიჭზეა გაკეთებული, შეიძლება თქვენ ხართ ურთიერთობაში, ხო? აქ დამთავრებულია სიტუაცია, დაგიმთავრეს, ისე რომ განახლებას აღარ ექვემდებარება. იმპერატორი, რა თქმა უნდა, ესე იგი ეშმაკი, სიკვდილი და იმპერატორი სერიოზულად არის ნამუშევარი, სერიოზულად არის საქმე დამთავრებული. რა თქმა უნდა, მაგრამ აქ მე რომ რასაც საუბრობ, მეგობრებო, ყველაფერი უკან წაუვათ. 3-იანი თასები, ურთიერთობა, აი ხო ვთქვი ეს რაინდი რო ამოდის და 5-იანი ხმლები იყო, ნამდვილად იყო გახლეჩვა, აქ არის არა მარტო როგორიც ქართულად ის რა, არა მარტო სექსუალური მიბმა ურთიერთობაში, არამედ ესე იგი გაკეთებულია ის, რომ შავზე შავს ესე იწახიან რა, როგორც მე დავარქვი ბუმერანგი ბუმერანგზე, ხო? აქ არის ისეთი მაგია გაკეთებული სიყვარულზე, რომ ესე იგი აი აღარ აეწყოს და აღარ დაექვემდებაროს გამოლოცვებს, მოხსნებს, მიხვდით? ჩაკეტეს ყველანაირად, სამუდამოდ ჩაკეტეს სიტუაცია, მეგობრებო, სამუდამოდ.
გასაგებია, აქ ამოვიდა უკვე ბუმერანგი წავიდა, იმიტომ რომ ეშმაკია გენაცვალე, აი აქ გამოვწევ სიკვდილი და იმპერატორი, აი აქ გამოვწევ სამივე ეშმაკის ძალებია. აქ არის არა მარტო უბრალო სასიყვარულო პრივაროტი გაკეთებული, აქ არის მეგობრებო შავი სასიყვარულო პრივაროტი და რაც აქ ამოვიდა პირველ ვარიანტზე, რაც თქვენ გისურვეს, აი როგორ მაბნევენ, ესე იგი ძალიან მძიმე ენერგეტიკა გრძნობდი, ესე იგი, აი იმიტომ ამოვიდა ესე ძალიან არ ვიცი პირველ ვარიანტს ან დიდი ხნის ლოცვები დაგჭირდებათ, გამოლოცვები, მიხვდით, აი ძალიან ჩახლართული სიტუაცია გაქვთ, თქვენ მარტო ვერაფერს ვერ იზავთ. მე მინდა გითხრათ, რომ შავი პრივაროტი და საერთოდ პრივაროტი კეთდება არა მარტო სასიყვარულო მეგობრებო, ნუ აქ ხა სასიყვარულო და სექსუალური მიბმა დაფიქსირდა ეშმაკის ენერგიებზე, სიკვდილის ენერგიებზე და აქ არა მარტო საფლავი პირდაპირ გადაცემული ხართ სასიკვდილო ენერგიებზე მინდა გითხრათ და აი იყოს ცოტა ხანი ტყუილა არდევს აქ შეიწოვოს რომ უკან წავიდეს ყველაფერი რაც თქვენ გისურვეს მეგობრებო აი აქ ნათქვამი ჩემგან უფლის დახმარებით ვუშვებ უკან ამინ არაცდეთ ერთი და ისეთი სისწრაფით მიუბრუნდეთ რომ ესე იგი გაწმენდა ვეღარ მოასწორონ აი ამას ვუსურვებ ამინ და რას ვამბობდი რომ პრივაროტები ისედაც კეთდება სიყვარულის გარეშე შეიძლება უფროსმა გაგიკეთოთ რომ არ ბიზნესში ხდება ესე სამსახურებზე რომ აი მუშაობთ და თითქოს ვალდებულად თვლით თავს და ამავ დროს კიდე ხელფასი ისეთი არაფერი არა გაქვთ ხო ჯიბეც არიელი გაქვთ ესეც პრივაროტია დედამთილმა შეუძლია ძალს გაუკეთოს და ასე შემდეგ ნებისმიერი მაგრამ აქ არის თემა სასიყვარულო პრივაროტზე ცოტა შემსუბუქდა და გავწევ ამას მოკლედ აი ესეთი სიტუაცია პირველი ვარიანტი მადლობთ რომ იყავით ჩემთან სერიოზული ბუმერანგი მიუვათ არ ინერვიულოთ და მე კარტი დამემალა ხედავთ ესე იგი სპეციალურად გადავდე რომ ბუმერანგის მერე თქვენ რა გექნებათ და ერთი წუთი ხელს გამოვაჩენ ერთი წუთი მეგობრებო დაიმალა ნუ ხდება ხოლმე ესეთი რაღაცები და ესე იგი ეშმაკის ჯინაზე და მტრის ჯინაზე მე აი ამ კარტს გამოვიყენებ თქვენ არ ინერვიულოთ აი ამ ბუმერანგის მერე თქვენ რა შეგემატებათ მტრებს რომ ვინც აი ეს გაგიმეტათ ასე სასიყვარულო ურთიერთობაში და ბოლომდე არ იხსნება არც ერთი პრივაროტი სასიყვარულო მით უმეტეს არავინ არ მოგატყუოთ მაგრამ შეიძლება შემსუბუქება ნუ მინიმუმამდე ასე ვთქვათ ოღონდ ვინც ნამდვილად იცის პრივაროტებზე მუშაობა იმიტომ ვიძახი ხოლმე აქეთ-იქით არხებზე კი თქვენი ნება მაგრამ მე ინეგატივებთ თავს აქეთ იწმინდებით და სხვა ტაროს გამშლელებთან თუ რიტუალებში ისევ უშვებთ თქვენში იმ ნეგატივს რო გგონიათ რომ ის მართლა ისე არ არის ზუსტად ისე არ მუშაობს ბევრი რომ ეკრანს გარეთაც დაცულები იყოთ და ეკრანს შიგნითაც მიხვდით მე ვითვალისწინებ ამას ყველაფერს იმიტომ რომ ჯერ პირველ რიგში მე არ მინდა რომ რამე ამეკიდოს და თქვენ თუ თქვენი თავები არ გეცოდებათ რა ვიცი აბა თქვენ პირველი ვარიანტი აი უყურეთ ზუსტად ახალგაზრდა ბიჭზე რო იყო გაკეთებული მამაკაცზე და კიდე მამაკაცზე აი ზუსტად სუკაცები ამოვიდნენ ნახე ეხა ნინიამ რა ისაუბრა ხო რა ისაუბრა ნინიამ ისაუბრა სასიყვარულო
პრივაროტზე, ხო? სასიყვარულო პრივაროტზე. მოკლედ, მამაკაცები აუცილებლად უნდა გაიწმინდონ. მე მაქვს მამაკაცების გაწმენდა, მაქვს რიტუალი ესეთი, შეგიძლიათ ჩაკრები გაუწმინდოთ, მერე დაცვა დაუყენოთ, მერე ისევ დაიწყოთ მამაკაცების გაწმენდა და ისევ დაცვა დაუყენოთ, რომ ესე იგი მოხდეს აი 7-იანი პენტაკლი, მოხდეს სულიერი გაწონასწორება და მიაღწიოთ იმას, რაც საჭიროა, რაც გინდათ და ეს 8-იანი პენტაკლიც კიდე რომ თქვენი შრომა დაფასდეს, არ დანებდეთო კარტი გეუბნებათ, განაგრძეთ მსვლელობაო, განაგრძეთ სწორი მიმართულებით და განულდება არის შანსი რომ ესე იგი გაიწმინდოს ბოლომდე არა, მაგრამ აი როგორც ვისაუბრე, ზუსტად ტაროც ისე გესაუბრებათ, მაგრამ გაიწმინდება და აი ურთიერთობაც არის ბევრ ვარიანტზე რომ დალაგდეს არის. მადლობა სამყაროს. მიხვდით როგორ სამყარო როგორ გესაუბრებათ პირველ ვარიანტს? მერე კიდე იტყვით თქვენ. ხო, შედეგები აქ ვიღაცამ დაიწყო ჩანდა, ეხა გეტყვით რახან მოვჩი პირველი ვარიანტი და მერე ისევ დაარღვიეთ რაღაცა, არ გამოვრიცხავროთ, თქვენც მიმართეთ. ან ისეთი რიტუალი უყურეთ, რომ უკან წაგივიდათ საქმე მეგობრებო. ხო, მე ხა აქ გავწმინდავ ერთი წუთით პირველი ვარიანტისგან ნეგატივს და გადავალ მეორე ვარიანტზე. აბა მეორე ვარიანტი დავიწყოთ. ბუმერანგი ბუმერანგზე. რა ხდება თქვენს თავს, რას გიკეთებდნენ და არის თუ არა განახლება თქვენი მტრებისგან ჯადოების თქვენს წინაშე. და რაც აქ ამოვა, უკან ავტომატურად, უკან მიუვათ. ოხოხო. უკვე განახლებით დაიწყო გენაცვალე. ესე იგი ემოციებზე გირტყავენ, ტუზი ხმლები და ემოციებზე გირტყავენ, ესე იგი გზა რო ვერ გაიკვლიოთ ერთმანეთთან, ასევე გირტყავენ 10-იანი, ესე იგი რომ 10-იანი კვერთხები რომ იაროთ ცხოვრებაში, ძალიან რომ გაგიჭირდეთ და ძალიან რომ ესე იგი აქ კაცი დაფიქსირდა, კაცი ან თქვენ მამაკაცია ესე გაკეთებული და მამაკაცებო თქვენც ამოხვედით, ესე იგი რომ ცხოვრების გზა იშრომოთ, ან ურთიერთობა ააწყოთ და ვერაფერი ვეღარ გაიკვლიოთ. აი ესეთი სიტუაცია გაკეთებული სხვათა შორის 1-2 მამაკაცზე, ხო, 2 მამაკაცზე და აქ ამოდის ერთი როგორი იცით, შეიძლება აქ ვიღაცას ექიმის ჩარევაც დაჭირდა. აი იმ მდგომარეობაში მიხვედით უკვე ცხოვრების მანძილზე, რომ ექიმის ჩარევაც დაგჭირდათ, არ გამოვრიცხავ. კი, აი იმიტომ რომ წინსვლა, ესე იგი მზე წინსვლა და გახარება, აქაც აი ჩათვალეს რომ ესე იგი თქვენ გეკუთნის ეს აი სასამართლოთი, ესე იგი გეკუთნით ეს თქვენ მიხვდით? ან ვიტყვი კიდე რომ ბევრი ვარიანტი დედოფალმა თასებმა, რომელთანაც ესე იგი თითქოს აი შორის სიყვარული როა რაღაცა პლატონურს რო გავს ფლირტი მიხვდით ორივეს მხრიდან, ან მუშაობთ ერთად, აქაც არ გამოვრიცხავ და რაღაცა სიტუაციას მალავთ, ნამდვილად მალავთ, იმიტომ რომ იძულებითი გადაადგილება, იძულებითი გადმოადგილება ახედავთ და აქ უკვე ბუმერანგი წავიდა, ეს სწრაფად მიხარია, მაგრამ მოდი მე გავაგრძელებ
ვიყურებ ცოტას, ხო? აი ზუსტად აი თქვენი ესე იგი როგორ გითხრათ, ორი სამსჯავრო ამოვიდა. აქ ნამდვილად ქალი და კაცი ერთად მუშაობს და მანიპულირებს მამაკაცი ქალთან დაკავშირებით. ხან კი გინდათ ერთად ურთიერთობა, მაგრამ შეიძლება იყო რაღაცა პერიოდი, მაგრამ ეხლა ხვდებით კიდეც ერთმანეთს, ან რაღაცა სახიფათო სამსახური გაქვთ მამაკაცებო, კი ამოდის ნამდვილად, ან თქვენ ასამართლებთ ხალხს, აი ესეც შეიძლება, ну მოკლედ ხო, აი კიბეებზე ასვლა, წარმატებისკენ ილტვით, დაწინაურება იყო, მაგრამ ურთიერთობაში შეგიშალათ ხელი, გოგოებო, ბიჭებო. აბა კიდე რა არის აქ? იეროფანტ. აქ ნამდვილად და ნამდვილად არის აქ, ესე იგი თქვენ გოგოებო ან ბიჭებო მიმართეთ მაგის კარტი ამოვიდა და იეროფანტ ვიღაცას მიმართეთ ტაროზე და რა გითხრათ, რომ 6-იანი პენტაკლი, რომ ესე იგი იქნებაო თქვენი შეხვედრაო, მაგრამ 9-იანმა თასებმა იმდენად თან გაგაფრთხილათ, რომ სახიფათო იქნებაო და ფრთხილად იყავითო, გაწმენდა აქ საჭიროვო. თითქოს დაუჯერეთ, კი, თითქოს დაუჯერეთ, იცით, იყო მერე შეხვედრა, მაგრამ იცით როგორი შეხვედრა იყო? აი თითქოს ოჯახებით ხართ ახლოს თუ აი ესეთი სიტუაცია გამოდის, იცით, რაღაცა დამალული ამოდის აქ, დამალული. თან არის გზა, თან არ არის გზა, მიხვდით? მეორე ვარიანტი, ხედავთ როგორ სხვანაირად ალაპარაკდა. ნუ 4-იანი ხმლები, მერე ამოდის იმპერატრიცა, მოდის გენაცვალე, იმპერატრიცა, აქ ვიღაცას ურთიერთობაზე, ისევ ურთიერთობ, ხო, ესე იგი იმპერატრიცა ამოვიდა და ამოდის რა, იცით, temperance, აი დაბალანსება, უნდა დააბალანსოთ სიტუაცია, ანუ არ უნდა იჩქაროთ, რაღაცა აქ არ გაკეთდა სწორად და სამიანი ზუსტად, აი არასწორად გაკეთდა სამიანი კვერთხებით დაუჯდა, ისევ ამოდის მეფე გენაცვალე თასებით ამოდის, იცით როგორ განაწყენებული, ორივე მხარე განაწყენებულია, აი აქ ორივე მხარეა განაწყენებული და რატო, რა ხდება? იმპერატრიცა, იმპერატორი, ღმერთო ჩემო, აქ მე ვიტყოდი, რომ 5-იანი ხმლები სერიოზული ომია აქ, მე ესე ვიტყოდი, იცით რატო? იმიტომ რომ იმპერატრიცა, იმპერატორი, იეროფანტი, მაგი რო ამოდის, აქ მაგია იყო გაკეთებული, ნამდვილად განახლებული იყო ურთიერთობებზე, რომ ესე იგი იყოს ერთმანეთს რომ წაეჩხუბოთ, ერთმანეთის გაციებაზე, ურთიერთობის დანგრევაზე ნამდვილად და 4-იანი კვერთხები რომ აღარ შეესაბამებოდეს აღდგენას, წყევლებია გენაცვალე და აი კიდე ამოვიდა ეშმაკი, აქ ორ-ორად არის გენაცვალე, სხვანაირი ტაროა. ნუ თქვენ ბედზე, ფორტუნაზე, რა თქმა უნდა, დაგარტყეს სპეციალურად, ესე იგი მეორე ვარიანტიც გავიგეთ, რომ აქ არის ნამდვილად ჩარეული, ერთ ხაზს კიდე ამოვყრი, თუმცა ბუმერანგი უკვე ამოვიდა, მაგრამ ერთ ხაზს მინდა რომ დავამატო. ფორტუნა, თქვენი ბედის გადანაცვლებაა, რომ ესე იგი თქვენი მზე ეს ტუზი, თასები,
სიახლეები, მიხვდით? სიახლეები, აი ეს თქვენი ბედის ბორბალი, აი ეს გენაცვალე ფორტუნა, აი ესეც ფორტუნა, ამას გავუშვებ და ეშმაკს ამოუდებ, აი აქ უკან, რომ ეს ყველაფერი, რაც თქვენ გისურვეს, ნამდვილად, აი ისევ გასამართლებითო, ესე იგი სამყარო მითხრა, ნინია, გეყოფაო, გაუშვი ბუმერანგიო. ნახეთ, რეებზია გაკეთებული, რაც აქ ამოვიდა მეორე ვარიანტზე, რაც აქ ითქვა, რაც ჩემ გამომწერებზე მხოლოდ მეორე ვარიანტზე დაფიქსირდა და განახლება იყო აქ იმაზე, რა ქვია, ურთიერთობაზე, ბიზნესზე, ცხოვრებაზე, ფულზე, ჯანმრთელობაზე, აქ კრადნიკებიც დაფიქსირდა ჯანმრთელობაზე, ყველაფერი უკან მიდის ჩემგან. მე როგორც ვთქვი, ასეც გახდა და ასეც იქნება და ასეც არის უკუნისამდე. ამინ. კარგით, ეხლა დავალა ესე დავდებ მეგობრებო ერთმანეთზე ცოტა ხანი, აი ასე და გაუშვით აი ამ სანთელში, გაუშვით აი ეს ყველაფერი ნეგატივი ჩემო მეორე ვარიანტო. მომენტალურად მიდის ბუმერანგი, მომენტალურად. ცოტა მომეშვა, ისეთი სიმძიმე იყო, ესე იგი ნამდვილად გესაჭიროებოდათ ეს ბუმერანგი ბუმერანგზე. ამინა, ეხა შემჩატდა გრძნობ. კარგით მეგობრებო, ეხლა ვნახოთ მეორე ვარიანტი, თქვენ აი ამ ბუმერანგის მერე რა გექნებათ ახალი, რა წინსვლა გექნებათ, აბა ვნახოთ რა სიტუაცია გექნებათ. ცოტა ამოვისუნთქე, იმიტომ რომ ძალიან მძიმე ენერგეტიკაა, მეგობრებო, ძალიან. ვიღაცა ყინულის დედოფალი გეთამაშებათ, აი გითხარით, მე აქ იყო დასრულება, აი სიკოდილის ანგელოზი ამოვიდა ისევ. ესე იგი, SMS-ებს უგზავნით, ან ინტერნეტით, ესე იგი, მივა თქვენი დანიშნულება, გოგოებო, ბიჭებო, ან ვიღაცას გინდათ რომ მიაწვდინოთ ხმა და ელოდებით ან იკეთებთ გამოლოცვებს ჩემთან და ეს აუცილებლად მივა ესე იგი ჰაერით მიაწვდიან, მიხვდით თქვენ მამაკაცს და თქვენს მანდილოსანს და სამიანი მონეტები აუცილებლად გექნებათ. ნახე როგორი ბუმერანგი მერე რო გავუშვი ზუსტად ფინანსებზე, ხო? გექნებათ შესაძლებლობები, გაფართოვდება და დაგანახებთ სამყარო, ესე იგი არხები, გზები, სამყარო, ეს არის ფინანსების გაფართოებული არხების დანახვა, მოდი ესე დავარქვათ, გექნებათ აუცილებლად წინსვლები, 6-იანი პენტაკლიც გენაცვალე, აი უყურეთ რა, და ეს არის იზაბილი, ანუ კეთილდღეობა, ეს არის დაეხმარე და დაგეხმარება, გაეცი და მოგეცემა, თქვენს გიყვართ დახმარება და თქვენს დაგეხმარებიათ, აუცილებლად იქნება თანხები მეგობრებო, აუცილებლად დასრულდება ეს, უყურეთ, სიკვდილი დაჯდა თვითონ, სიკვდილის ანგელოზსაც პატევი უნდა ვცეთ, არა მარტო სიცოცხლის ანგელოზებს, იმიტომ რომ სიკვდილი რა არის, სიკვდილის ანგელოზი ადამიანს აცილებს, რომ გარდაიცვლება, რომ მისი სული ჩააბაროს, სადაც საჭიროა, გზას უკლებს, ხო, შუამავალია, მიხვდით და ამ მეორე ვარიანტში და პირველ ვარიანტში ეს შუამავლობა მტრებმა დაივიწყეს და იმიტომ ვამბობ, რომ სამწუხაროდ შვილებზე და შვილიშვილებზე გადადის
დასრულდება ეს უთანასწორება, დასრულდება ეს უფულობა, გარდასახვა მოხდება გოგოებო ბიჭებო მეორე ვარიანტი თქვენს ცხოვრებაში და ესე იგი ძველი კარები დაიხურება და ახალი გაიღება, ახალი გზები, მიღწევები, ვინცაც შვილთან გინდათ, აუცილებლად წინსვლა ექნება, გამოჩნდება ადამიანი, ვინც დაკარგულია მორბის ახალი ამბებით, ძალიან კარგი ამბებით, კიდე აი ეს პიროვნება მეფე ხმლები შეიძლება აქ სიკვდილი და ეს მე შეიძლება წავიკითხო ხანდახან არის ხოლმე ექიმსაც ნიშნავს ოპერაცია ვისაც გასაკეთებელი გაქვთ ან უნდა უკვე გაიკეთეთ ესე იგი რეაბილიტაცია იქნება რეაბილიტაცია ან კიდე მამაკაცი რომელიც ესე იგი ჰაერის ნიშანი ფიქსირდება რომელიც ესე იგი იქნება უფრო წინსვლები სწრაფი ჰაერივით მიხვდით ჰაერივით ისევ ჰაერიდან მიდის აი პირველი კარტიც ესეა ჰაერიდან ინფორმაციები და იქნება ჩემოკარგებო რაოდენაც არ უნდა გაგიკვირდეთ 10-იანი კვერთხები შეიძლება ერთად გადახვიდეთ ქვეყანა შეიცვალოთ ან ქალაქები შეიცვალოთ ერთ ქვეყანაში ხართ მიხვდით მაგრამ გადაადგილება ხდება მოგზაურობა გადაადგილება ხდება ბარაკა დოვლათი და ყველაფერი კარგი ამინ მადლობა მეორე ვარიანტი ეხლა გავწმინდო ნეგატივისგან გადავედით მესამე ვარიანტზე და მესამე ვარიანტი ეხა იცით მე როგორ ჩავიფიქრე მეგობრებო მესამე ვარიანტზე კონკრეტულად ვშლი ესე იგი ჩვენს მტრებზე მაგრამ მისმინეთ რაოდენ სამწუხაროც არ უნდა იყოს ბუმერანგს ვუშვებ რაც დაფიქსირდება რაც ამოვა ჩვენს სისხლით ნათესავებზე მოკლედ დედამთილი სიძე რძალი ცოლი ქმარი არ არის სისხლით ნათესავი მიხვდით სისხლით ნათესავებზე დედმამიშვილებიდან დაწყებული შვილებით ჩარეული შვილიშვილები ბიძაშვილები დეიდაშვილები მიხვდით აი ესეთი სიტუაციაა აბა ვნახოთ აბა რა გააკეთეს სისხლით ნათესავებმა თუ არიან ჩარეულები თქვენს ესე იგი ეს პირველ ვარიანტსაც და მეორე ვარიანტსაც შეგიძლიათ უყუროთ სისხლით ნათესავებზე თავისუფლად აბა ბუმერანგი რა ხდება რას გვისურვებდნენ რა გააკეთეს რა კიდე თუ განაახლეს და თუ აპირებენ კიდე აბა ვნახოთ ნახოთ, ну, დედოფალი თასები, ძალიან ჭკვიანი როგონია თავისი თავი, ძალიან ბრძენი როგონია თავისი თავი და ფიქრობს, რომ ორიანი თასებთან კი, რომ ესე იგი, ნამდვილად მაგიჩობს, ნამდვილად ეს ქალბატონი, ახალგაზრდა ქალბატონია გენაცვალე, უვლის თავს ხუთიან ხმლებთან ერთად, ესე იგი, ჯანმრთელობაზე ნამდვილად წყევლებია, გახლეჩვა ოხოხო მეფე ხმლებთან ერთად ან მამაკაციდან მუშაობს ან მამაკაცზე მუშაობს არ გამოვრიცხავ და ამოდის კიდე განდეგილი, ესე იგი მარტო უნდა მარტო რომ თვითონ მოწინავე იყოს, გეჯიბრებათ, ესე იგი აქ შურია დაფიქსირებული წყევლა, რომ ესე იგი ვერ გერევათ და ფიქრობს რომ ემოციებზე თავზე მუშაობენ, თავზე თქვენზე უფრო თავზე რომ ესე იგი ურთიერთობაში რომ გახლეჩვა მოხდეს, ნებისმიერი სახის ურთიერთობაში ხვდით?
აჰა, აქ ესე იგი მეფე ხმლებიც რომ დაფიქსირდა, ხუთიანი ხმლები, ორიანი თასები და ნუ მოკლედ არის ესე იგი ეს ქალი მგონი გოგოა თუ ქალია, ცოტა არ უნდა იყოს ჭკუაზე. აქ ზემოქმედებაზე, დამოკიდებულებაზეცაა გაკეთებული ახალ მთვარეზე, რომ ესე იგი არის ნამდვილად ახალი მცდელობა 2025 წელს, აი ეხლა ხანს. რომ ესე იგი დაავადდეთ, ან სასმელს მიყოთ ხელი, ან კანი დაგიავადდეთ, მიხვდით? ურთიერთობა, სამსახური, ბიზნესი არ გამოგივიდეთ, აქ კაციდან არის, ან კაცის რიტუალებს უყურებს, ან კაცზე აქვს დარტყმა პირდაპირ გაკეთებული. აბა ვნახოთ კიდევ რა საინტერესოდ დაიწყო. ნუ დედოფალი თასები, დედოფალი კვერთხები დედოფალ თასებზე დაჯდა, ეს მეორე ქალი, ეს უკვე აი პირადად სისხლის ნათესავი დაჯდა. აი გარიყული კაცი, ესე იგი რომ ვერ გაიკვლიოთ გზა, საით წახვიდეთ, აგირიათ გზები, ნამდვილად ხუთიანი თასები აქ ზემოქმედებაზეა გაკეთებული, აქ კიდევ არის განახლებული ქალისგან, ან ქალზეა, ქალბატონებო თქვენზეც მიხვდით? აქ აგე პაჟი ამოვიდა კვერთხების, რაც ვთქვი მე, ჯამრთელობაზე და პოტენციაზეა აქ გაკეთებული. ნუ ქალებსაც ხო აქვთ კაცო, რომ ესე იგი მარტო მამაკაცრავად და მარტო მამაკაცებს ხო არ უნდათ დაკმაყოფილება, ხო ბუნებრივი იმის. ქალბატონებსაც უნდათ ხო ურთიერთობა, სექსი და ასე შემდეგ ცხოვრება, ხო, ემოციები, ხო და ხუთიანი ხმლებით დაგიმთავრეს. მიხვდით რეები აქ გაკეთებული. აქ ქალზეც არის ნამუშევარი და ურთიერთობაზეც არის ნამუშევარი. აქ ვიღაცას ნამდვილად განახლებულია და აქ ვიღაცას გენაცვალე რომელიღაც ვარიანტს გადაათამაშოთ თქვენ თავზე. ესე იგი ნამდვილად არის წყალზე მუშაობენ სანთლით და იგივეს ვიტყვი რომ აქაც ესე იგი როგორც პირველ ხაზზე მეორე ხაზზე დამოკიდებული რო გახდეს შეიძლება ქალიც შეიძლება კაციც სასმელზე. აჰა გადმოვარდა რა გადმოვარდა temperance. აჰა ხო ვთქვი არა დაი ბალანსი რო დაკარგოთ ცხოვრების, მიხვდით? ბალანსი რო დაკარგოთ ცხოვრების, რო აგერიოთ ეს აი რო ვერ გაიგოთ, საით წახვიდეთ, ვის ენდოთ, ნდობა, მიხვდით? აი შვიდიანი ხმლები, ხო ვთქვი? პირდაპირ სულიერებაზე გარტყავენ, იმიტომ რომ ვერ გერევიან სხვანაირად, ბევრი განახლება სცადეს, მიხვდით? ყველანაირი კუთხით, ემოციები, ფიზიკურობა, მამაკაცის პოტენციალი ქალის ლიბიდაზე, მაგრამ ეხლა უკვე სულიერებაზე გარტყავენ პირდაპირ, მიხვდით? შეიძლება თქვენი ბიჭიდან, ახალგაზრდა ენერგეტიკიდან, ასევე აგე ამოვიდა სამიანი თასები გენაცვალე, რაც ვთქვი და ასრულდა ხუთიანი თასებთან ერთად, ანუ მოკლედ თასებზე განახლებულია ურთიერთობის დანგრევაზე, განახლებულია, ესე იგი წყალზე მუშაობენ, მინდა გითხრათ, წყალზე მუშაობენ. აქ განახლებულია მაგია, ახალი დაწყებულია. დღეს იცით რატო გავაკეთე მე ეს რიტუალი? ეს იგივე გაშლა რიტუალია. იმიტომ რომ დღეს 15 არის ეშმაკის და სატანის ციფრი და აი იმიტომაც ვარჩიე რომ ბუმერანგი გავუშვათ. ეს ყველა ეხა მესამე ვარიანტს რო ვშლი, ეს საუბარია ჩემო მეგობრებო, რაოდენ სამწუხაროც არ უნდა იყოს სისხლით ნათესავებზე. ნუ აჰა იეროფანტი, ესე იგი დაბალანსება და იეროფანტი ნამდვილად არის, ესე იგი აქ ტაროს შლიან, ან ნუმეროლოგებსაც ვხედავ მე აქ ჩარეულები არიან, გამოათლევინეს, რა უნდა გაკეთდეს, როგორ უნდა გაკეთდეს, მაგრამ ვერ გარტყავენ, იცით რატო? ვერ გაიგეს რითი სუნთქავთ, რითი და ეხლა უკვე ბოლოს, აი ბოლო მცდელობა
რომ ესე იგი სულიერებაზე ისევ შვილიდან, შვილიდან რატო ვთქვი, არ ვიცი, მაგრამ ბიჭი მომდის, ახალგაზრდა ბიჭი მომდის. აი ესე დაგარტყეს. გასაგებია. ნუ 10-იანი კვერთხები ჯანმრთელობაზე, შემოსავალზე, მიწიერება რომ დაკარგოთ. თვლიან რომ ესე იგი სამსჯავრო ამოვიდა 10-იან კვერთხებთან ერთად, რომ თქვენ არაფერი არ გეკუთვნით და სწორად იქცევიან, რომ ესე იგი აი ესე გარტყავენ, მიხვდით და ჯადოებს ანახლებენ. ამოვიდა მეფე ხმლები, ძალიან ესე იგი მამაკაცზე მუშაობენ, ან მამაკაცთან ერთად, არც ამას გამოვრიცხავ, იმიტომ რომ იგივე პაჟი ამოვიდა. ამოვიდა გენაცვალე, ემისი რა ქვია, კვერთხები ამოვიდა, ზურგი რო შეგაქციოთ, აი ამ მეფე ხმლებმაც, ესე იგი თქვენ აქ ამოვიდა მამაკაცებზეა გაკეთებული, ან რომ მამაკაცი აქ უკვე ქალებს ეხება ეს რიადი, რომ მამაკაცებს, ხო, იმიტომ რომ აი დედოფალი ამოვიდა აქაც, მიხვდით კვერთხები, ესე იგი კვერთხები ამოვიდა სასამართლო და ერთი ხმლის მეფე ამოვიდა. ესე იგი რომ არც ბიზნესმენი კაცი, არც ისე უბრალო ადამიანი, არც ესე იგი აქ თქვენზე კონკრეტულად გაკეთებული, რომ ჯანმრთელობა დაკარგოთ, აგერიოთ სიტუაცია, მიხვდით? აი რომ ხელები ჩამოყაროთ, ხელები ჩამოწიოთ, რომ ბრძოლის უნარიანობა უნდათ რომ დაკარგოთ. გასაგებია. ნუ თავიდან ამოდის ხო ვთქვი არა, წინსვლაზე და ბიზნესზე და ცხოვრებაზე 10-იან კვერთხებთან ქვემოთ დაჯდა ტუზი კვერთხები გენაცვალე, რაც მე ვთქვი. ამოვიდა მზე, ესე იგი აღარც სიყვარული, აღარც გზა, რომ აი თავიდან ვერ დაიწყოთ, მიხვდით, რომ აღარაფერი აღარ გამოგივიდეთ, მიხვდით, აი ესეთი ჩაკეტვა. 6-იანი ხმლები, იძულებითი ავადმყოფობური გადაადგილება, შეიძლება ექიმთან წასვლაც, ეს სპეციალურად გაკეთებულია, რომ დაავადდეთ თავი დაგიმძიმდეთ. 2-იანი ხმლები, ურთიერთობა ნებისმიერ ოჯახში თუ ნებისმიერ ასპექტში, ესე იგი სფეროში ცხოვრების, ესე იგი წინსვლა რო არ გქონდეთ, მზე რო აღარ ნათობდეს თქვენთვის ჯანმრთელობაზე. აი ეს რიადიც კონკრეტულად თქვენ ჯანმრთელობაზეა გაკეთებული, იმიტომ რომ აქაც ხედა ფიქსირდა და 7-იანი კვერთხები, ხო, ნამდვილად. ესე იგი აქ უკვე ხო, აი ამ წყობაზე თქვენს ფუძეზეა გაკეთებული წყევლა გააკეთეს და თქვენი საგვარეულო წყევლა გაკეთებული, მეგობრებო, საგვარეულო წყევლა გაკეთებული. იმდენი ქალები დაფიქსირდა, რომ აქ დედის მხრიდან არის დაწყევლა, დედის მხრიდან. გასაგებია, უყურეთ, აი ჩვენი სისხლის ნათესავები რეებს აკეთებენ. კიდე ესე იგი ტუზები აქ ჭარბობენ, კიდე ტუზი ხმლები ამოვიდა, ესე იგი არ ნებდებიან, მოკლედ რა, არ ნებდებიან, კიდე, აბა რას აკეთებთ, აბა კიდე. ნუ ხო ვთქვი არა, 4-ვე ტუზი ამოვიდა, ტუზი თასები, მეგობრებო, ტუზი თასები ამოვიდა. ხედავთ, რა თქმა უნდა, ახალი განახლებულია, რომ აი კიდე ფიქრობენ, რომ თქვენ ეს გეკუთვნით, კიდე სასამართლო ამოვიდა და თვალი, რომ სისხლის ცრემლებით იტიროთ, მიხვდით და აი ეს გამონათებაც, რომ პატარა რაღაცა რო გაქვთ გამონათება, რასაც თქვენით ახერხებთ, ხო, სამსახურია, ადამიანობა, ცხოვრება, ურთიერთობა, აი იმასაც კი, ესე იგი, ეძებენ, რომ ესეც როგორ ჩაგიკეტონ, მიხვდით? 2-იან ხმლებთან ერთად, რა თქმა უნდა.
მსოფლიოს რო დაგაპირისპირონ და რო ვერ გაინძრეთ, ხო? და ინტერნეტით ვინც მუშაობთ, ესეც რო ვერ განაგრძოთ, ესე იგი შემოსავალი, გზები, სიყვარული, ურთიერთობა ყველანაირი მხრიდან გირტყავენ. აი ესაა თქვენი სისხლით ნათესავები, მეგობრებო. აი უყურეთ 7-იან კვერთხებთან ერთად. აბა, ნამდვილად. ნუ 8-იანი ხმლები, რომ ესე იგი აქ ვიღაცა დაიჭირონ კიდეც ციხეში, ესეც არის გაკეთებული, არ ვიცი ვის ეკუთვნის, მაგრამ ესე ამოვიდა და უნდა მეთქვა ნამდვილად და კიდე ავხსნი, რომ ესე იგი მსოფლიოს რო დაუპირისპირდეთ, მსოფლიოს გარო ჩაიკეტოთ და დავადმყოფდეთ ყველანაირად, სულიერადაც და ყველანაირად მენტალურადაც. აი ასე ვიტყვი. აბა კიდე რა გაქვთ გაკეთებული? ნუ 9-იანი ხმლები ამოდის. ხო ვთქვი არა, აი რო აღარ მოგინდეთ განძრევა, სულ აი დეპრესიაში რო იყოთ, სულ რო იტიროთ, სულ რო მოსთქვამდეთ, აი რა გავაკეთო, რატომ მოხდა, დიდი ღალატი, რა თქმა უნდა, პრიდა წელსვლა დაფიქსირდა ეგრევე. აჰა, მეფე კვერთხები ამოვიდა, ეს კაცზე, ან კაციდან, hermit, ესე იგი, რომ აი მარტო იყოთ და დამხმარეც აღარ ყავდეთ, მიხვდით, აქ ვიღაცას კაცზე დაარტყეს, რომ ესე იგი მარტო დაგტოვეს, გახლიჩეს თქვენი ურთიერთობა, პირდაპირ ამოვიდა, აქ პრივაროტი სასიყვარულო ოჯახშია ჩარეული, ნამდვილად, აჰა, 9-იანი თასები და 9-იანი კვერთხები გენაცვალეს, ზუსტად ოჯახია აქ ოჯახზე, ახლახანს 1 თვე ნახევარი, მაქსიმუმ 2 და 9-იანი კვერთხები. ესე იგი, რომ ადამიანს აღარ მოუნდეს თქვენთან არც სექსუალური ურთიერთობა, აქ პირდაპირ კაცზეა დარტყმა, არც ბავშვების ნახვა, აი რომ შეზიზღდე ადამიანს, აი ეს არის გაკეთებული, მეგობრებო. აბა კიდევ ნახოთ, ესე იგი ბუმერანგი რამდენად ამათ დაცვა აქვთ, მიხვდით? დაცვა. მე ხლა ამას აქ გამოვწევ, რომ ეს დაცვა მე მოუნგრიო ამათ და აი ამ ქვას აი ხედავთ ეშმაკი, დაცვაზე მეთქი, რა ხმა იყო. უყურეთ, აქ დაცვა აქვთ ამათ და კარგად იცავენ თავს, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ბუმერანგი ჯერ არ წავიდა, რამდენს ვლაპარაკობ. ნუ 6-იანი კვერთხები, გზა რო ვერ გაიკვლიოთ და ლაბირინთში რომ მოხვდეთ და აქ ასევე ჩარეულია, აქ შავი მაგიაა, უეჭველი, აქ მეფე კვერთხები ამოდის. 2-იანი კვერთხები, ურთიერთობა შეხვედრა ბიზნესზე აქ გენაცვალე, ბიზნესზე, შემოსავალზეა, 9-იანი კვერთხები, წინ რომ არ წავიდეს თქვენი საქმე და რომ აი ეს დაგისრულეს, მიხვდით, ესე ფიქრობენ, რომ დაგისრულეს ყველანაირი შემოსავალი, აქედანაც და იქედანაც, მიხვდით? და აი ეს შეხვედრები, მოლაპარაკებები, გადაწყვეტილებები, ხელის მოწერები საბუთებზე, ასე შემდეგ, აი ესეც სამსახურზე, ბიზნესზე, აი აქ არიან ჩარეულები, აი ამ ხაზში და 2-იანი კვერთხები კიდე. 2-იანი ხმლები და 2-იანი კვერთხები. ნუ ხო, აი აქ არის ბიზნესზე, ურთიერთობაზე კონკრეტულად, ან ვიღაცას ნამდვილად აქვს ისეთი ინტუიცია, შეიძლება ტაროსაც შლით, შეიძლება ის რომ, ესე იგი, წინსვლა რომ არ გქონდეთ, თქვენს წამოწყებულ სიტუაციაში, საქმეში, მეგობრებო, აქ ძალიან გაიწელა და მეს არ მომწონს. ესე იგი, როგორი დაცვა აქვთ, უყურეთ, აჰა, მეფე თასები, 5-იანი კვერთხები,
გემაიმუნებიან მთვარეებზე, პენტაგრამაზე ემაშვრებიან, თამაშობენ გენაცვალე, ხან ამოაბრუნებენ, ხან ჩააბრუნებენ, ხუთიანი თასები, იმედგაცრუებებზე, აქაც აი მაიმუნობები, ყველაფერს რო სინჯავენ, იქნება რომელიღაცა მხრიდან რო დაგარტყან, მიხვდით? აჰა, ხუთიანი თასები, ხო ვთქვი არა, 4-იანი თასები და 5-იანი თასები. ხო ვთქვი არა? მაიმუნობენ, აი სასაცილო, ეხა მე აქ რასაც უყურებ, მეგობრებო, სასაცილოა. ბედის, აჰა, თქვენი ბედის ბორბა ეტლი. ნუ თქვენ ბედზე აი ესე ზიან და ბოდიში და ვიტყვი кайფობენ, მიხვდით? ხან ისე გადაგწევენ, ხან ასე გადმოგწევენ, მიხვდით? მაგრამ სულ შავი მაგიით, იმიტომ რომ სულ მოზაიკა ფიქსირდება, მოზაიკა. всё, წავიდა ბუმერანგი, ამინ, ეშმაკიც დაფიქსირდა. მაგრამ კიდე მეუნებიან, რომ ორი კარტი უნდა დავამატო. მეუბნებიან. რვიანი კვერთხები. აი რატო? ნუ სამყარო არ ტყუის და strange ზალა. აი რატო, ესე იგი რას დაკარგავენ, უყურეთ, მე ხო აქ რაც თქვი ყველაფერი უკვე თან პარალელურად მიდის ბუმერანგი. აი ეს სანთელი რო დავდევი მე აქ პენტაგრამაზე, ხო? იმიტომ დაჩქარდა. მადლობა. ესე იგი წავიდა ბუმერანგი, ეშმაკი ამოვიდა, რვიანი კვერთხები გენაცვალე, ანუ ძალიან სწრაფად, ამაზე სწრაფი კარტი არ არსებობს ნებისმიერ ტაროში, მთვარეზე რაც გააკეთეს, რაც იმაიმუნეს, ნებისმიერ ფაზებზე უყურეთ, რო თქვი მაიმუნობენ მეთქი და მეცინება მეთქი, იქნებ იქ მოგარტყან და იქნებ აქ მოგარტყან, რო ჩაგკეტონ და ძალას დაკარგავენ. მადლობა გენაცვალე. მე ეხლა აი ამ ეშმაკს აი ამ კვერთხებს უკან ამოუდებ ძალას წინ და მთვარეს დავადებ ეშმაკს. აი ამას ეხლა მე მეგობრებო დამელოდეთ გენაცვალე, პენტაგრამაზე დავდებ და ბუმერანგს გავუშვებ. აი ამით გავუშვებ ბუმერანგს. და მე აი აქ რაც ვთქვი, ყველაფერი სისხლით ნათესავებმა რაც გააკეთეს ჩემზე თქვენზე, ყველაფერს ვხსნი, უკან ვუბრუნებ. არნახული სისწრაფით, როგორც აქ რვიანი კვერთხები ამოვიდა, უკვე ბუმერანგი წავიდა, აქ სამყარო ჩაერია და უფალს ვთხოვ ანგელოზებს, არხანგელებს, ჩვენ პირად ანგელოზებს, ჩემს წინაპრებს ვთხოვ დამეხმაროს, რომ თავში ჩაუკაკუნონ, რომ მოიყვანონ აზრზე ჩვენი სისხლით ნათესავები, რომ იგივენაერად თავიანთ წინაპრულ ხაზს ეს როდლინია, ნუ წინაპრების ხაზს იწევლიან და კეტავენ, თავშვილებზე იფიქრონ, გონზე მოეგონ. ამინ. უკან უბრუნებ ყველაფერს. საიდანაც მოვიდა, იქ წავიდეს, საიდანაც მოვიდა, იქ წავიდეს, საიდანაც მოვიდა, იქ წავიდეს. ამინ. ცოტა მომეშვა, ძალიან თავიდანვე ხო თქვი მეგობრებო, ძალიან რთული ენერგეტიკა, მძიმე, უпростоრად მძიმე ენერგეტიკებია. ჯერ უნდა კიდე, აქ განთავისუფლდა. ამას ავიღებ. იქ იცით რატო ამ რთული, იმიტომ რომ სისხლით ნათესავები არიან, მიხვდით? სისხლით ნათესავები არიან და იმუშაოს. და გაუშვით აი ამ ორ სანთელზე, გაუშვით უკან ყველაფერი. ნუ რა ვქნათ ახლა თვითონ თუ გვებრძვიან და გებრძვიან, ლოყა ხო არ უნდა შეუშვირო ხა, რომელი საუკუნეა ხო? მანამდე მე კარტს მოვამზადებ გენაცვალე, რომ მესამე ვარიანტი, როგორც თქვი, პირველ ვარიანტსაც გეხებათ და მეორე ვარიანტსაც, მესამე ვარიანტი.
და მესამე ვარიანტს ხო ეხება და ეხება. ცოტა მომეშვა. გასაგებია. საკმარისია. და ეხლა რა იქნება წინსვლა თქვენთან? აი ამ ბუმერანგის გაშვების მერე. თვითონ უყურეთ. აი სამყარო როგორ საუბრობს. მადლობა, მადლობა. ოპა. მადლობა სამყარო, მადლობა უფალო, მადლობა უფალო. აქაც პაპრავა სუჯი. ესე იგი დამხმარე პიროვნება, აი რა ვთქვი მე წინაპრები, ხო? დამხმარე პიროვნება, თქვენი წინაპრები აქ, ვისაც დახმარება გჭირდებათ, აუცილებლად დაგეხმარებიან, აუცილებლად უყურეთ ჩაერივნენ, იმათ ორგანიზმში დაინგრა უკვე ყველაფერი, ჩაუკაკუნეს, ყველაფერი დაენგრევათ, ბუმერანგი, აღარ დაიცავენ მათ და თქვენსკენ გადმოვლენ წინაპრები, ასევე ტუზი კვერთხები, ნახეთ რა, წინსვლა, გზების გახსნა, რაც ჩაგიკეტათ, ინფორმაციების მიღება, ახალი შემოთავაზებები, ახალი გადასვლა, გადმოსვლები, გზები, ინტერნეტით ვინც მუშაობთ, ბიზნესი, განახლება, წინსვლა, ჯანმრთელობა, გამოჯანმრთელება, აბსოლუტურად ყველაფერი კარგი მოდის. მამაკაცებო, აი თქვენც ნახეთ, ან მამაკაცი ფულიანი მამაკაცი დაგეხმარებათ, ახალი ნაცნობობაც ჩანს და მამაკაცებო აუცილებლად გადადგით ის ნაბიჯი, რაც ჩაფიქრებული გაქვთ საქმესთან დაკავშირებით, ბიზნესთან წინსვლა, გამოდიხართ აი აქ, ვინც ესე იგი ძუნწები იყვნენ თქვენი ნათესაობა, ხო, ან თქვენს გვერდზე, ვინც იყო მამაკაცი თუ ქალი, ესე იგი გამოდიხართ ამ სიტუაციიდან, უფრო მამაკაცი იყო აქ ძუნწი და გამოდიხართ ამ სიტუაციიდან და ეხა უყურეთ, ესე იგი სასამართლო, ზეცა, პლანეტები, მთვარე, ვარსკვლავედი, ზეძალები, ყველა უყურე წინაპრები, როგორი დახმარება მოგდით მეგობრებო, ნახეთ. და აქ ფულზე რო იყო გაკეთებული, უყურეთ ფულზე, ხო, რომ ესე იგი არავინ არ გადაგიხადოთ, არავინ არ დაგიფასოთ თქვენი საქმე, ხო, ეს მოიხსნა, ეს აღარ გექნებათ, ეს უკან გაბრუნდა ავტომატურად, მიხვდით? მე ჭიანჭველები დამდიან და თქვენი არ ვიცით, სერიოზული ბუმერანგი იყო, მე მინდა გითხრათ მეგობრებო, სერიოზული ბუმერანგი. და თუ კიდე ესე იგი არ გაჩერდებიან და დავაცდით ცოტა ხანს, თუ კიდე არ გაჩერდებიან და მე ხა დიაგნოსტიკებზე ცხოვ გრძნობ, ვხედავ, გაშლებზე, რიტუალებში როგორ მიმდინარეობს, რა მიმდინარეობს, აი ეს ყველაფერი უკვე დამთავრდება. თქვენ განთავისუფლდებით, მაგრამ იმას არ ნიშნავს, რომ რიტუალები აღარ გააგრძელოთ. გაიხალისეთ ხალხო ცხოვრება, ნელ-ნელა წინ წავა თქვენი ცხოვრება, სიყვარულში, ურთიერთობაში, ბიზნესში, ყველაფერში, აბსოლუტურად გზები გაგეხსნებათ, კრედიტები ვისაც გინდათ მოგეცემათ, ხელს მოაწერთ, დაქორწინდებით, ყველაფერ ბედნიერებას გისურვებთ და აი აქ, ხო, აი ეს, ხო, სერიოზული ბუმერანგი წავა და თუ არ მოისვენებენ, ხო? თუ არ მოისვენებენ, მე რომ აქ რიტუალი სანთლებს რო უბრუნებ. აი ეხლა პენტაგრამა ხო ესია? აი ამ რქებით ამოუბრუნებ და პირდაპირ ეშმაკზე ვიმუშაებ და პირდაპირ რითიც მოვიდა თქვენამდე და ჩემამდე სიტყვაზე ეს ნეგატივი, აი იმით გავუშვებ. აი ამის ღირსები იქნებიან. ჯერ ვაცდი კიდე ცოტა ხანი იქნებ, გონზე არ მოვლენ, მაგრამ იქნება ცოტა გაჩერდნენ რა, გაჩერდნენ. ახლა წინაპრები ჩაერივნენ, ნახეთ, ჩაერივა სამყარო, უკვე თავში ჩაუკაკუნეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მეგობრებო. მოკლედ, ძალიან მიყვარხართ. სამი ლარი გამოისყიდეთ აუცილებლად, რომ ბუმერანგი სასწრაფოდ წავიდეს. ქალღმერთი გეკადა, ბაგინია გეკადა, გვიცავს გენაცვალე, ასე გაგაცილებთ. და
მომავალ შეხვედრამდე.